პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატია ყველაძესთან ერთად. საღამოშვიდობის ვაჯამებ საინფორმაციო დღეს. ანულირებული შეთანხმება და ქართული ოსნების პრინციპული პოზიცია. ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს მოვაწერთ თავს. პრეზიდენტი შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმომწერებს შეხვდა. პრეზიდენტს ჩვენი კარგად ესმის. ან შეთანხმების ვალდებულებების შესრულება რჩება დღის წესრიგში. ვალდებულებების უმეტესობა შესრულდა. ორ დარჩენილ რეფორმაზე მუშაობა გრძელდება. რას გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს განვითარების 10 წლიანი გეგმა? რეფორმირებული სისტემის კიდევ უფრო განვითარებას გულისხმობს, რომლის მთავარი საყრდენი ფიქსეული თანამედროვე მომავალზე და განვითარებაზე ორიენტირებული პოლიციელი. სტრუქტურული, ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტები. მაქსიმალურ ყურადღებას დავუთმობთ პოლიციელების სოციალურ გარანტიებს, მათ ოჯახებზე ზრუნვას. რეფორმებისათვის მთავრობა ბიუჯეტიდან დამატებით ფინანსებს გამოყოფს. ავსტრალიის მოქალაქის მკვლელობაში სავარაუდო დამნაშავე იდენტიფიცირებულია. ნაკლები პროცენტი არ უცხოელი, უფრო უნია საქართველოს მოქალაქე. შანაე ბრუკ ედუარდსის საქმეზე ბრალდებულს მთელი ქვეყნის მასშტაბით ეძებენ. ქრთველი სუბსიდირებას მთავრობა წელსაც უზრუნველყოფს, ბიუჯეტიდან 100 მილიონი ლარია გამოყოფილი. ხანძრის 100-ზე მეტი კერა ცეცხლი კურორტებზე, ევაკუაცია, დაშავებულები და გარდაცვლილები. თურქეთი სტიქიას ებრძვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა რეჯიპ ტაიპ ერდოღანს დახმარება პირადად შესთავაზა. ქართული ოცნება რადიკალებთან შეთანხმებას აღარ აპირებს. ნათია სონღულაშვილი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. 13 წელი აგვისტოს 2-დან რა რეზოლუცია მიიღო პარლამენტმა, ლევან ფოჩხუასაგან გავიგებთ და ასევე შანაე ედუარდსის მკვლელობა მარიამ ქართველიშვილი რამდენიმე წუთში ახალ დეტალებს გაგვაცნობს. ანულირებული დოკუმენტი ქართული ოცნებისათვის უკვე გავლილი ეტაპია. მართველი პარტია რადიკალურ ოპოზიციასთან რაიმე ტიპის შეთანხმებას გამორიცხავს. პრინციპული პოზიციის მიუხედავად გუნდის ლიდერები პრეზიდენტთან იმყოფებოდნენ. სალომე ზურაბიშვილმა მიშელის დოკუმენტის ხელმომწერ ოპოზიციასაც უმასპინძლა. ორბელიანების სასახლიდან გამოსულები მიშელის დოკუმენტით ნაკისრ ვალდებულებებზე საუბრობდნენ, თუმცა ამ პუნქტების უმეტესობა უკვე შესრულებულია. დარჩა სასამართლო რეფორმა და საკონსტიტუციო ცვლილებები. ქართული ოცნება პასუხისმგებლობას არც აქ გაურბის. ნათია სონღულაშვილი გვერდება. პრეზიდენტთან გამართული შეხვედრის შემდეგ ახლა ყველა ელოდება სალომე ზურაბიშვილის განცხადებას, თუმცა როდის დააფიქსირებს პრეზიდენტი პოზიციას უცნობია. ცნობილია მართველი გუნდის გადაწყვეტილება, მსგავსი შეთანხმებები აღარ იქნება. დღეს კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური სტაბილურობისთვის ყველაფერი გააკეთა, თუმცა ნაციონალურმა მოძრაობამ ხელი შეუწყო ვითარების რადიკალიზაციას, ხოლო ხელმომწერი პარტიების უმრავლესობამ პუნქტების აღსრულებაში მონაწილეობა არ მიიღო. შარლ მიშელის დოკუმენტის ანულირების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა ორბელიანების სასახლეში შეთანხმებაზე ხელმომწერები მიიწვია. სალომე ზურაბიშვილმა პოლიტიკური პარტიების პოზიციები მოისმინა და მათ ინდივიდუალურად შეხვდა. ბავშვები არა ვართ, განვაცხადეთ კარგიო. ჩვენ ამ გადაწყვეტილებას არ გადავხედავთ, ვერ გადავხედავთ უპრინციპებას, ჩვენ ვერ გვაპატიებს ჩვენი ამორჩეველი და საქართველოს მოსახლეობა. ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს მოვაწერთ ხელს. ჩვენ მალე ვნახავთ თვითონ ქართული ოცნების ანულირებას, როგორც პოლიტიკური ძალის, იმიტომ რომ ისინი მიიღებენ სამარცხვინო შედეგს. ქართულმა ოცნებამ ხო უმცირესობა, ანუ ის 10% დაგვაიგნორა და ამავე დროს არ გაითვალისწინა ის, რომ მე მასთან კი არ მქონდა კონტრაქტი. მე კონტრაქტი მქონდა შუამავლებთან, ანუ ევროკავშირთან და ამერიკასთან. და მე ამას ესე ვუყურებ და ეს მოუყევი ქალბატონ სალომეს. პრეზიდენტი ძალიან შეწუხებული იმ ვითარებით, რაც მოხდა. გამოსავალი არის, რომ ისევ დაუძეთ მოლაპარაკების მაგიდასთან. პრეზიდენტს ბოიკოტის სტრატეგია აღმაშენებელმა გამოუცხადა. გიორგი ვაშაძე სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრაზე არ მივიდა. დეპუტატი პრეზიდენტს პოზიციის დაფიქსირებისკენ მოუწოდებს. თუ ის კრიტიკულ პოზიციას დაიჭერს, თუ ის იქნება მკაფიო და სამართლიანი ამ პროცესში, მზად ვართ ამის მერე შევხვდეთ. ოპოზიციამ, რომელიც შარლ მიშელის დოკუმენტის აღსრულებაში ფაქტობრივად არ მონაწილეობდა, ახლა პუნქტების შესრულებას ისევ მართულ გუნდს თხოვს. მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო უმრავლესობა საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცებას გეგმავს, პროექტი ინიცირებულია და საყოველთაო სახალხო განხილვების ეტაპი უნდა დაიწყოს, ოპოზიციამ მაინც იჩხუბა. ხაობარს ის, რომ ჩვენ ამ განხილვაში არ შევდივართ წინასწარ ცნობილი შედეგებით. შეთანხმების ნაწილი იყო
რასახისვლებებს განვახორციელებ ჩვენ კონსტიტუციაში და ამის რევიზიასაც აკეთებ ხნება ის 19 აპრილის შეთანხმება არ არის რა გააკეთა ნაციონალურ მოძრაობა მისი პრობლემაა და შეცდომა იყო და არასწორი იყო რომ ხელი არ მოაწერა აგერ მეც გიმეორებთ ვეთანხმები ამ პოზიციას რა არის სწორი მაგრამ თქვენი მხრიდან ამის საბაბად გამოყენება თან ყველასი ხელმომწერის ერთ ყუთში ჩაყრა რომ თურმე არავინ არასრულებს ხელშეკრულებას ამიტომ გავდივართ არის კიდევ ერთხელ ძალიან ბავშვური არგუმენტი უპასუხისმგებლო არგუმენტი დეკლარირებული მიზანი იყო ამ შეთანხმების ის რომ პოლარიზაცია შემცირებულიყო პოლარიზაცია შეამცირეთ 1% მოსახლეობა რა შეიძლება პოლარიზაციის შემცირება თქვენ თუ უზრუნველყოფთ ცოტა 1% მაშინ კიდე ვილაპარაკოთ მაგრამ ამას ვერ უზრუნველყოფთ თქვენ იმიტომ რომ არ ახართ თქვენ აქტორები თქვენ ხო უზრუნველყოფთ საიდან მოიტანეთ ეს რომ უნდა შევაცვლოთ პირველი ფრაზა იმიტომ არ არის იმიტომ აქ იმიტომ ერთმანეთს ვაცადოთ საუბარი ქალბატონო ხარ ელემენტარული არა ეთიკა ელემენტარული ვაცადოთ იმიტომ რომ რას ნიშნავს ერთი წამით ერთიანდებას ამბობ იმას არ მასრულებინებთ ისე გეშინიათ ამ ერთიანდებას თქვენ ვერ უზრუნველყავით პოლარიზაციის შემცირება ანუ მიზანს ხამ ხელშეკრულებამ ვერ მიაღწია გირჩესთვის გადამწყვეტი საარჩევნო ბარიერია ითქვა რომ გადაწყვეტილებას მოსახლეობა საყოველთაო სახალხო განხილვის დროს მიიღებს პირგასამტეხლო საკონსტიტუციო ცვლილებებს გვართმევთ, ანუ ჩვენ უნდა გადავიხადოთ პირგასამტეხლო, იმიტომ რომ თქვენ ხო იცით რომ ეს კონტრაქტი, ეგ ნაწილი მარტო ჩვენთან დადეთ. მზად ვართ ამ დისკუსიისთვის, არ მგონია რომ ჯირს კონდეს შიშირო საკუთარი არგუმენტები წარმოადგენს. წინასწარ განსაზღვრული შედეგები არის ჩემი. საყოველთაო სახალხო განხილვის დროს თქვენს ჩვენს არგუმენტები წარუდგინოთ მაგორ პროცენტზე მოსახლეობას. არა, თქვენს და ერთად გადავწყვიტოთ თუ ესე ჯობია ქვეყნისთვის და არა იმისთვის რომ ვიღაცამ არ დაგვაბრალოს რაღაცა გაქცევა გამოქცევა სისულელეები როგორ ჯობია ქვეყნისთვის გადავწყვიტოთ მართველი გუნდი რეფორმებს ამტკიცებს თუმცა შეთანხმებებზე მსჯელობას ნაციონალურ მოძრაობასთან აღარ აპირებს ქართული ოცნება დოკუმენტს არც მაშინ მიუბრუნდება თუ სააკაშვილის პარტია ხელმოწერას ახლა გადაწყვეტს ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ რომ ხელმოწერაზე არ უმსჯელიათ მართულ გუნდს კი რიგგარეშე არჩევნების ჩატარება მოუწევს შეშინებულია ქართული ოცნება, იმიტომ რომ ვერ აიღებს იმ ხმების რაოდენობას, რომელიც მათ ასე ვთქვათ, სჭირდებათ ძალაუფლებაში დასარჩენად. ცხადია, რომ მისი წინასწარ ახდენენ მომდევნო მომავალის თვითმართველობის არჩევნების დისკრედიტაციას, ვინაიდან უკვე არ აქვთ იმედი, რომ რაიმე შედეგს აჩვენებენ, არა თუ გამარჯვებას, რაიმე სერიოზულ შედეგს აჩვენებენ, ჩვენ არ დაუშვებთ, რომ საქართველოს ანტიდემოკრატიული დღის წესრიგით იმოძრაოს. ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები და ჩვენი საზოგადოების ინტერესები დაგვეყენებინა პირველ ადგილას, თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად ამისა, სხვა პოლიტიკურმა ჯგუფებმა და განსაკუთრებით იმ ოპოზიციურმა პარტიამ, რომელიც არის მთავარი ოპოზიციური პარტია, ნაციონალური მოძრაობა, არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სიტუაცია დეპოლარიზაციისკენ წაეყვანა. პირიქით, ისინი საწინააღმდეგოს აკეთებდნენ 19 აპრილის შეთანხმებას არ შეუერთდა სამი პარტია. ხელმომწერთა უმრავლესობამ კი მხარი არ დაუჭირა დოკუმენტით გათვალისწინებულ რეფორმებს. მათ შორის საარჩევნო კოდექსსა და ამნისტიის კანონპროექტს. ასდღიანი ლოდინის შემდეგ მართველმა გუნდმა დოკუმენტის ცალმხრივი შესრულება შეწყვიტა და დღეს კიდევ ერთხელ ითქვა, რომ შარლ მიშელის შეთანხმება გაუქმებულია. ომიდან მე-13 წელს საქართველოს კიდევ ერთხელ მკაფიოდა ეცხადებს, რომ ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცება, ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი აღდგენა, დეოკუპაცია, იძულებით გადაადგილებულთა საკუთარ სახლებში უსაფრთხოდ და ღირსეულად დაბრუნება არის უმთავრესი პრიორიტეტი. მე-10 წლების პარლამენტი საერთაშორისო საზოგადოებას სპეციალური რეზოლუციით მიმართავს დოკუმენტის შინაარსითა და მისი მნიშვნელობით ლევან ფოჩხუა პირდაპირ ეთერში. რეზოლუციის მიღებით საქართველოს კიდევ ერთხელ ამბობს, რომ ვერაზრო შეეგუება ოკუპაციას და რომ ჩვენი ქვეყანა უგზავნის მკაფიო სიგნალს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ჩვენი ქვეყნის ნაწილი რუსეთს ოკუპირებული აქვს. ცოტა ხნის წინ საგარეო საქმეთა მინისტრი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა მიღებულ რეზოლუციას, დავით ზალკალიანი წერს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადი, რომ საქართველოს მშვიდობას, უსაფრთხოებას, განვითარებას უპირისპირებს რუსულ ოკუპაციას, რომ საქართველოს ხელისუფლება ერთგულია 12 აგვისტოს დადებული ცეცხლის შეწყვეტი ხვების და რაც მთავარია საქართველოს მხარს უჭერს კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას. 91 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი რეზოლუცია მიღებულია. ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია არის. დიდი მადლობა მინდა უთხრა თითოეულ დეპუტატს, როგორც მართველი გუნდიდან, ისე ოპოზიციიდან ამ რეზოლუციის მხარდაჭერისთვის. ამ
მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებებისა, იმისა თუ რა პოლიტიკური მრწამსის მატარებელია ესა თუ ის ძალა, რომელ მხარეს ზის პლენუმისთვის განკუთვნილ დარბაში, არის საკითხები, სადაც ხმის მიცემის დროს პოლიტიკური ილუსტრაციის ეს თვალსაჩინო მაგალითი ტაბლო დებუტატთა აზრთა ერთობას აჩვენებს. ესეც იმის მაგალითია, რომ ყველა დებუტატი რუსეთის აგრესიულ ქმედებებს ჩვენი ქვეყნის მიმართ გმობს და საერთაშორისო საზოგადოებას უთვლის, რომ აგრესორი აქვე, საქართველოს ჩრდილოეთითა. აქ არის მოწოდებები რუსეთის ფედერაციას, რომ მათ შეწყვიტონ ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაცია ქართველების, ასევე საუბარია განათლების მიღების უფლებაზე, საუბარია აღმსარებლობის უფლებაზე, მშობლიურ ენაზე, ასევე საკუთრების უფლების დაცვაზე და რაც მთავარია ჩვენი დევნილების ღირსეულ და უსაფრთხო დაბრუნებაზე. მეათე მოწვევის პარლამენტმა, ისევე როგორც მისმა წინამორბედებმა, მორიგი რეზოლუციით თქვა, რომ ოკუპაციის საკითხი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრების დღისწესრიგიდან არ ჩამოდის და ქვეყანა რუსული აგრესიის დასაგმობად გამოიყენებს ყველა არსებულ ტრიბუნას. რეზოლუცია როგორც მკაფიო სიგნალი საერთაშორისო საზოგადოების მიმართ, რომ საქართველო ოკუპაციას ვერასდროს შეეგუება. არის თემები, რომელიც ყოველგვარ პარტიულ ხაზებზე მაღლა უნდა იდგეს და ოკუპაცია და ქვეყნის სუვერენიტეტი ნამდვილად არის ნომერ პირველი თემა ამ რიგში. შესაბამისად ჩვენ ცხადია მივესალმებით ამ რეზოლუციას. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ერთმანეთს ჯიჯგნით ამ პოლიტიკურ სივრცეში და მზად ვართ ყველაფერზე ხელში ვეცეთ, არის საკითხები, რაც უნდა გვაერთიანებდეს და ეს არის ზუსტად ის საკითხი, სადაც ერთად ხელის მოწერა უნდა გვიამაყებოდეს. ცოცავი ოკუპაციის პირობებში, რომელიც საქართველოს მთავარი გამოწვევაა, ჩვენი ქვეყანა მარტო არ არის. მით უმეტეს მაშინ, როცა ქვეყნის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას ცივილიზებული საზოგადოება მხარს უჭერს. რეზოლუციის მიღება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ახლოვდება თარიღი, როდესაც 2008 წელს რუსეთმა საქართველოს ომი გამოუცხადა. არც ოსი, არც ქართველი და არც აფხაზი, რაც ეკვირველია, ოკუპანტისთვის არ წარმოადგენს არანაირ პრიორიტეტს. აქ არის ლაპარაკი საკმაოდ აგრესიულ პოლიტიკაზე, რომელსაც რუსეთი არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს არაერთ კუთხეში ატარებს. გვახსოვს გიგა ოთხოზორიას მკვლელობა, გვახსოვს არჩილ ტატუნაშვილის მიმართ უმძიმესი დარღვევი, მის სიცოცხლის ხელყოფა, გვახსოვს გახელეს უკანონო პატიმრობა, სხვა ბევრი მოქალაქის მიმართ უფლება დარღვევები. მიზანი გახლავთ, რომ კიდევ ერთხელ ძლიერი შეტყობინება გაუგზავნოთ საერთაშორისო საზოგადოებას. რეზოლუცია აჩვენებს, რომ საქართველოსთვის და ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის ეროვნული ინტერესები ყველაზე მაღლა დგას. დოკუმენტში, რომელსაც მხარი დარბაში მყოფმა 91 დეპუტატმა დაუჭირა, საუბარია იმ ძიმე ყოფასა და ადამიანის უფლებების დარღვევის უხეშ ფაქტებზე, რომელსაც ადგილი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე აქვს. ოპოზიციამ კოლეგების წყალობით საკუთარი მოთხოვნის საპარლამენტო აღსრულებაც ვერ შეძლო. ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტის გამო 5-6 ივლისის მოვლენების გამოძიების საკითხი გადაიდო. ეს თავად მოითხოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე პროცესის ფონზე დამატებითი კომისიის შექმნა მართულ გუნდს არ მიაჩნია მიზანშეწონილად. ეს მხოლოდ ოპონენტებს სურდათ, თუმცა თავად აღიარებენ, რომ რაც უფრო გვიან დაიწყება პროცესი, მისი შედეგის მიმართ სანდოობა ნაკლები იქნება. სამწუხაროა ძალიან, რომ ისინი არც ამ საკითხის გამო არაპირებენ, რომ დაესრონ სხდომას და გამონაკლისი დაუშვან. ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტი პარლამენტში ოპოზიციის დღისწესრიგს ცვლის 5 და 6 ივლისის მოვლენების გამოსაძიებლად. საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივად დარჩა. არასაკმარისი ხმების გამო ფრაქცია შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფმა და იდეის ავტორმა განხილვის გადადება ბიუროს სხდომაზე თავად ითხოვა. ამ სესიაზე არ გავიტანოთ, ჩვენი თხოვნა იქნება გადავდოთ და ამის შემდეგ მოახლოს სტომაზე გახდეს განხილვისაგან და იმედი მაქვს, რომ ჩვენი კოლეგები უკვე შემოგვიერთდებიან და შესაძლებლობა იქნება, რომ შეიქმნას კომისია და დადგინდეს ჟურნალისტებთან და თავდასხმის თითოეული ფაქტი. რა თქმა უნდა, ეს თქვენ მიერ არის დაინიცირებული და თქვენი უფლება არის გადადოთ. შემდეგი სხდომა სავარაუდოდ იქნება სექტემბრის დასაწყისშივე და შევძლებთ ყველა განხილვას ამ საკითხის. ეს საკითხი ყველაზე მეტად იმსახურებდა მხარდაჭერასთან. რა აი გაუგებარი, არ ვიცი, სად იყვნენ, რატო არ იყვნენ. ალეკო ელისაშვილის მოქალაქეები კომისიის შექმნის იდეას იზიარებენ გადადებისას კი არა. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ ახლა ოპერატიულობა გადამწყვეტია. ოპოზიციურ სპექტრში კოლეგების ქცევით კმაყოფილები არ ცხვები არიან. რაც დრო გავა, მით უფრო რთული გამოსაძიებელი იქნება ის, რაც მოხდა 5 და 6 ივლისს. ხო და ოპოზიციაში მართლა თუ გვაწუხებს რაღაცა
მაშინ უნდა კეთილიინებოდა შემოხვიდეთ. ნაციონალურ მოძრაობას უნდა ყოფილიყო ინიციატორი ჩვენც, ყველა სხვა პარტიები ყოფილიყო ინიციატორი, ვინც ამას ხარს უჭერდა. იმიტომ რომ ეს პრობლემა არ დამდგარიყო. ახლა შევიდა ერთი ფრაქციის სახელით და დანარჩენი პარტიები ჩვენ ახავართ და ხარს დაუჭერთ, მაგრამ არის სხვა პარტიები, რომელსაც ამის ინტერესი ნაკლებად გააჩნიათ და მოტივაციაც ნაკლებად გააჩნიათ. დაგვიყავით რომ პარლამენტში ხმა მიგვეცა ამ ინიციატივისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, პოზიცია დღეს სხვამასთან დაკავშირებით იყო იმგვარი, რომ საკმარისი ხმები არ იკრიბებოდა აღნიშნული კომისიის შესაქმნელად. იმედია, რომ შემდეგ სხდომაზე ეს გახდება შესაძლებელი. 50 ხმა, როდესაც არ აქვს გამოძიება კომისიის შექმნის იდეას, 6-ში თვე უკვე ფრაქცია ვეღარ დააყენებს ამ საკითხს. ამიტომ კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოუხადო ყველა ჟურნალისტს, რომელიც ელოდებოდა ამ საგამოძიება კომისიის შექმნას, მაშინ როდესაც ამას ჩვენ გეგმავდით. მართველი გუნდი ამბობს, რომ მათი ინტერესია გამოძიება სწრაფად და ეფექტიანად ჯერ საგამოძიებო უწყების კომპეტენციით წარიმართოს. უმრავლესობა ამ ეტაპზე საპარლამენტო კომისიის შექმნას მიზანშეწონილად არ მიიჩნევს. ოპოზიციას აქვს საკმარისი ხმები პარლამენტში და ეს უკვე მერამდენე განცხადებაა, რომელსაც ისინი არასრულებენ. რეალურად საკუთარი პასუხისგებლობის შესრულებაც კი უჭირს და ამის მთავარი მიზეზი გახლავთ რადიკალური ოპოზიცია, რომელიც ხელს უშლის ნორმალურ საპარლამენტო პროცესს. რადიკალური ფრთა კვლავ რადიკალური მიმართულებით აგრძელებს საქმიანობას, მათ შორის თავისი ოპოზიციონერი კოლეგების თხოვნასთან მიმართებაშიც კი. ამ ორი თვის განმავლობაში ბოიკოტის, რადიკალიზმის, შოუების დათმის და საპარლამენტო საქმიანობის ჩაშლის ცდელობების გარდა, რეალურად საქმიანი მათ არაფერი არ უკეთებიათ. პროცესი მიმდინარეობს საგამოძიებო და იქ იმ პროცესში არის ეს საკითხები გასარკვევი, თუმცა ამაზე ღრმად თუ არის აუცილებლობა, რომ შევიდეთ ამ, ასე ვთქვათ, განხილვაში და პარლამენტმა თავისი როლი შეასრულოს, ამ კუთხით მზადვართ კონსულტაციები გავუწევთ. დადგენილების მიღების შემთხვევაში პარლამენტში დროებით საგამოძიებო კომისია საქმესთან აფილირებული პირების გამოსაკითხად რეკომენდაციების შესამუშავებლად დასკვნის დასადებად და გამოსაქვეყნებლად 3 თვე ექნება. შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფს იმედი აქვს, რომ კომისიის შექმნა სექტემბერში ბიუროს შემდეგ სხდომაზე მაინც შეძლებენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განვითარების 100-წლიანი გეგმა წარადგინა. ვახტანგ გომელაური რეფორმირებული სისტემის კიდევ უფრო განვითარებას ანონსებს, რომლის მთავარი საყრდენი ღირსეული თანამედროვე მომავალსა და განვითარებაზე ორიენტირებული პოლიციელია. ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტებისათვის ბიუჯეტიდან დამატებითი ფინანსები გამოიყოფა. პრეზენტაცია მინისტრმა მადლობით დაიწყო, უწყების თანამშრომლებს პრემიერ-მინისტრმაც მიმართა. პოლიციელებისთვის ღირსეული სამუშაო, პირობების შექმნა და მოქალაქეთა უსაფრთხოებისა და ფუნდამენტური უფლებების დაცვა. ასე ხედავს გომელაურის უწყების განვითარების გზას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ძალოვანი უწყების 100-წლიანი გეგმის წარდგენამდე ირაკლი ღარიბაშვილმა სამართალდამცველებს მადლობა გადაუხადა. პოლიციელობა არის ძალიან საპასუხისგებლო თანამდებობა. ეს არის მისია, რომელსაც თქვენ ატარებთ. ჩვენ ყველას გვავიწყდება, თუ რაოდენ მაღალი რისკის შემცველი არის პოლიციელობა. ამიტომ სახელმწიფო არის ვალდებული ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ სათანადოდ იყოს დაფასებული თითოეული პოლიციელის და მათი ოჯახის სოციალური გარანტიები. დღეს ითქვა, რომ მომდევნო 10 წელი გამოძიების ხარისხის გაზრდას დაეთმობა. ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ადამიანის უფლებების მექანიზმის განვითარება, რაც გენდერული და სქესობრივი დანაშაულის მიმართულებით მომუშავე გამომძიებლების გადამზადებასაც გულისხმობს. გენდერის ნიშნით ჩადენილი ძალადობის თითოეულ ფაქტზე სწრაფი და ქმედითი რეაგირების უზრუნველსაყოფად 2024 წლისთვის სრულად განხორციელდება სქესობრივ დანაშაულებზე გაუმძიებელთა სპეციალიზაცია და მათთვის მუდმივი კვალიფიკაციის ამაღლება. ტექნოლოგიური თუ ინფრასტრუქტურული განვითარება ის მიმართულებაა, რომელმაც გომელაურის უწყებისა და მისი თანამშრომლების უფრო ეფექტიანი მუშაობა უნდა უზრუნველყოს. მათ შორისაა მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვიანი კამერების დამონტაჟება და ტექნიკური აღჭურვილობის განახლება. მოხდება საპოლიციო ძალების სრული გადამზადება, სპეციალური მატერიალური ტექნიკური აღჭურვილობის მასშტაბური განახლება, რაც შედეგად მოგცემს გამოძიების სრული ციკლის გაუმჯობესებას და დანაშაულის შემცირებას, ისევე როგორც მასზე რეაგირების ღონისძიებების ხარისხის ზრდას. ქვეყნის მთავარი პოლიციელი ამბობს, რომ მისი უწყება მოსახლეობას მალე ინოვაციურ აპლიკაციის გამოყენებას შესთავაზებს, რომელიც დანაშაულის გამოვლენას და პოლიციელის სწრაფ რეაგირებას უზრუნველყოფს. დანაშაულის შეტყობინების აპლიკაცია, ელექტრონული პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს შესაძლებლობას მისცემს მის მიერ სხვადასხვა ტექნიკური საშუალებით სამართალდამცავების ფაქტის შესახებ მონაცემი როგორც ღიად, ასევე ანონიმურად მიაწოდოს სამინისტროს შესაბამის დანაყოფებს.
გაგრძელდება ყველა ის რეფორმა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე აწარმოებს. მათ შორისაა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, პოლიციის ახალი და თანამედროვე შენობები მთელი ქვეყნის მასშტაბით. განახლდება სახანძრო მანქანები და სხვა ინფრასტრუქტურა. გაიხსნა და კვლავ გაიხსნება ახალი სასაზღვრო სექტორები, სანაპირო დაცვა ახალი გემებით აღიჭურვება. ავსტრალიის მოქალაქის მკვლელობაში სავარაუდო დამნაშავე იდენტიფიცირებულია. როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის უცხოელი იყოს. ვახტანგ გომელაური, მეტ დეტალს არ ამხელს. სამძებრო ოპერაცია კი მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. შანაე ბრუკ ედვარდსის საქმეზე სამართალდამცველები მის ძმასაც გამოკითხავენ, ის უკვე თბილისშია. მარიამ ქართველიშვილი გვერდება. შანაე ბრუკის მკვლელობის საქმის ფარგლებში გამოკითხვების სერია სულ ცოტა ხნის წინ გაგრძელდა. დიღმის მთავარ სამართველოში, პოლიციის მთავარ სამართველოში ამ წუთებში იმყოფება შანაე ბრუკის ახლო მეგობარი, ირლანდიის მოქალაქე მარკ ბარი. ჯერჯერობით უცნობია, რა შეკითხვები აქვს მასთან გამომძიებლებს, ვიდრე ის საგამოძიებო უწყებაში შევიდა და მედიასთან კომენტარის გაკეთება არის სურვა. უცნობია, იცნობს თუ არა ეს ადამიანი ფოტოზე სახო მამაკაც, ფოტოს კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები მოკლული გოგონას მეგობრებს ეკითხებოდნენ, ხომ არ იცნობენ ისინი ადამიანს, შავგვრემან ადამიანს, ხუჭუჭა თმით საშუალო სიმაღლის. ეს არის სავარაუდოდ ბრალდებული მკვლელი, თუმცა ჯერჯერობით ოფიციალური განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ თემასთან დაკავშირებით არ გაურჩა. ლებია სამძებრო ოპერაცია კი ქრონიკის ინფორმაციით მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ახლა მთავარ შეკითხვას უნდა გასცეს საგამოძიებო უწყებამ პასუხი, ვინ მოკლა 31 წლის პედაგოგი შანაე ბრუკი და რა გახდა ამ მკვლელობის მთავარი მოტივი. 30 წლამდე შავგვრემანი მამაკაცის საშუალო სიმაღლის ღია ფერის თვალებით ასე გამოიყურება შანაე ბრუკის სავარაუდო მკვლელი. მთელი ქვეყნის მასშტაბით გამომძიებლები კინოლოგებთან ერთად სავარაუდო დამნაშავეს ეძებენ. ვინ არის და რა კავშირი აქვს მოკლულ ქალთან, ძებნილ მამაკაცს ჯერ უცნობია. შინაგან საქმეთა მინისტრი ადასტურებს, რომ უწყება საქართველოს მოქალაქეს ეძებს. მაქსიმალურს ვაკეთებთ ორი დღე ნამდვილად. 24 საათს განმავლობაში მუშაობენ ჩემი თანამშრომლები, გამომძიებლები, ოპერატიული თანამშრომლები, რომ სწრაფად მოხდეს. ჯერჯერობით სიახლეს ვერაფერს ვერ გეტყვით. გვაქვს რაღაცები, თუმცა ვერ ვიტყვით ჯერ. დაკითხულები ამბობენ, რომ გაჩვენებენ ფოტოსურათ, რომელშიც ჩვენ უცხოელი ადამიანი. ვერ გეტყვით, რომ უცხოელი, ნუ უფრო ნაკლები პროცენტი არის უცხოელი, უფრო ქონია საქართველოს მოქალაქე. ირკვევა, რომ თაწმინდის იმ მონაკვეთში, სადაც მოკლული გოგო გადაადგილდებოდა უცნობი მამაკაცი ქალებს ავიწროებდა და მათ სხვადასხვა ნივთებს ესროდა. სოციალურ ქსელში მსგავსი შევიწროების შესახებ პოსტები გავრცელდა. ძალოვანმა მინისტრმა დაადასტურა, რომ ამ საქმეს ბრუკის მკვლელობის პარალელურადაც იძიებენ. ამ თაზე მე ორჯერ დამესხა თავს ფსიქოპატი. წლების მანძილზე დავდიოდი ხოლმე, მარტოც და ბავშვებთან ან მეგობრებთან ერთად. ორჯერ განცხადებაც კი დავწერე ადრე. ახლა ვიხსენებ, რომ ერთხელ მეგობარ გოგონებთან ერთად ვიყავით. ქვევს გვესროდა, მოკვლით და გაუპატიურები გვემუქრებოდა. ფიქრობ, ადგილობრივია, ერჩის ქალებს და ცხოველებს. არაზდროს ესხმის თავს მამაკაცებს. ახალგაზრდაა, სპორტული აღნაგობის მელოტი. თავისუფლად საუბრობს რუსულად. არის თუ არა ორი სისხლის სამართლის საქმის ბრალდებული, ერთი და იგივე ადამიანი ჯერ უცნობია. გამომძიებლებმა მოკლული ავსტრალიელი ქალის გადაადგილების მარშრუტის სამსახველ ვიდეო კადრებს მიაგნეს. ქრონიკამ საგამოძიებო მოქმედებები ბრუკის სახლთან ახლოს მდებარე სასტუმროში გადაიღო. ირკვევა, რომ საგამოძიებო უწყების თანამშრომლები გაუჩინარების დღის მასალასთან ერთად ჩანაწერების სრულად ამოღებასაც ითხოვენ. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, დანარჩენი დეტალები, რაც გაინტერესებს, შეგიძლიათ მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. სამართალდამცველები იყვნენ ჩვენთან პარასკევს, 30 რიცხვში მოსულები, დაინტერესდნენ ამ რიცხვის ჩანაწერებით, აინტერესებდათ ჩვენი გარე კამერების პერიმეტრების ჩანაწერი, თუმცა განჩინება არ იქნა წარმოდგენილი და როდესაც წარმოადგენენ განჩინება, ჩვენ გადავცემთ დღეს დილით მოვიდნენ, ისევ კამერების ჩანაწერები აინტერესებდათ, ჩანაწერები არის კამერების და შესაძლოა იპოვონ, რაც ჭირდებათ მათ. ცოტა მაღალი კაცი იყო. შავგვრემანი იყო. ხო, რაღაც ისე და ოდნავეობით. ასე კი დაახლოებით. ალბათ 30-ში. შთავი წლება დაგჭოთ, რომ ქართველი არის. არა. მე მგონი არა. არა. მე მგონი არა.
ქრონიკის ინფორმაციით, მოკლული გოგოს ხელზე რამდენიმე დნმ-ის ნიმუშია ნაპოვნი. ახალგაზრდა მასწავლებლის ცხედარს მრავლობითი დაზიანებები აქვს, თუმცა რა გახდა საბოლოოდ სიკვდილის მიზეზი ჯერ უცნობია. სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროში ცხედარს ისევ ექსპერტიზა უტარდება. ბრუკის ახლო მეგობრებს ჩვენების მიცემის პარალელურად დნმ-ის ნიმუშებიც ჩამოართვეს. გუშინდელი დღე პოლიციაში გავატარე, მოწმის ჩვენება მივეცი კიდევ ერთხელ. ასევე მივეცი დნმ-ის მასალები, რაც დაეხმარება ექსპერტიზას. ვფიქრობ, ჯერ ცდილობენ ოჯახს დაუკავშირდნენ, სანამ რაიმე ახალ ინფორმაციას ან მტკიცებულებას გაასაჯაროებენ. მისი მშობლები ვერ ახერხებენ ჩამოსვლას. ავსტრალიაში არიან და COVID-19-ის გამო იქ ძალიან მკაცრი კარანტინია დაწესებული. ვიცი, რომ პოლიცია ფოტოებს ათვალიერებდა. შანაის მეგობრების ფეისბუქის გვერდების მეშვეობით კონკრეტულ ადამიანებს ეძებდა. მოკლული ავსტრალიელის ძმა უკვე საქართველოშია. მას სავარაუდოდ დაზარალებული სტატუსი უახლოეს დღეებში მიანიჭებენ. იქამდე კი გამოძიებამ მთავარ კითხვას უნდა გასცეს პასუხი: რა გახდა ახალგაზრდა გოგონას მკვლელობის მოტივი? ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 6 თვით გიორგი კალანდარიშვილი ხელმძღვანელებს. მის კანდიდატურას მხარი 93-მა დეპუტატმა დაუჭირა. მოწინააღმდეგე 3 აღმოჩნდა. კანონმდებელთა გადაწყვეტილებით ცესკოს წევრები გახდნენ გიორგი ცაცაშვილი და მაია ზარიძე. მნიშვნელოვან გამოწვევას და ერთ-ერთ მთავარ ამოცანას წარმოადგენს ბოლო პერიოდში განხორციელებული საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაცია და განხორციელება. ასევე ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იქნება ქვემდგომი კომისიების კომპეტენციების განვითარება და გაძლიერება და განსაკუთრებით ეს მას შემდეგ, რაც საუბნო საარჩევნო კომისიები დაკომპლექტდება. ამასთანავე ერთ-ერთ მნიშვნელოვან ამოცანას წარმოადგენს ყველა დაინტერესებული მხარის საარჩევნო პროცესში ხელმისაწვდომობის და ჩართულობის უზრუნველყოფა. ეს დაწყებული პოლიტიკური გაერთიანებებიდან, გაგრძელებული ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციებით, მედია ორგანიზაციებით და უწყვეტი საინფორმაციო კამპანიის განხორციელება ამომრჩევლებისთვის. საქართველოში რამდენიმე ტიპის 2 მილიონზე მეტი ვაქცინაა ხელმისაწვდომი, თუმცა აცრილი ჯერ მხოლოდ 5.6780 ადამიანი. COVID სტატისტიკა გასული წლის ნოემბერ-დეკემბრის პიკის იდენტურია. მთავრობა და ეპიდემიოლოგები მოსახლეობას მასობრივი ვაქცინაციის მნიშვნელობას შეახსენებენ. სპეციალისტები ამბობენ, რომ პიკის პერიოდს პირბადის გამოყენების ინტენსივობა მნიშვნელოვნად შეამცირებს. რთული ეპიდვითარება, ბოლო კვირის განმავლობაში შემთხვევების რაოდენობა გასული წლის ნოემბერ-დეკემბრის პიკურ მაჩვენებელს გაუთანაბრდა. თამარ გაბუნია ამბობს, რომ სტაბილურად დღეში 3000-მდე შემთხვევა ჯანდაცვის სექტორში სერიოზულ ზეწოლას ქმნის. მისი ინფორმაციით, ამ ეტაპზე 6800-მდე საწოლია მობილიზებული. მდგომარეობა საკმაოდ რთულია ჯანდაცვის სფეროში. ჰოსპიტალური სექტორი მაქსიმალურად არის მობილიზებული, ყოველდღურად დამატებითი საწოლფონდი ერთვება 6800-მდე უკვე მობილიზებული საწოლების რაოდენობა და მიდის მუშაობა კიდევ დამატებითი საწოლების მობილიზებაზე. თავარი გამოსავალი ვაქცინაცია. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ თქვა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ქვეყნის მასშტაბით ეტაპობრივად იმუნიზაციის პუნქტები დაემატება. ამ ფონზე კი მნიშვნელოვანია მოსახლეობას აცრის უსაფრთხოებაზე ინფორმაცია კიდევ ერთხელ მიეწოდოს. ვაქცინაციაზე გადის ეკონომიკის შენარჩუნების გზა და ზოგადად ამ სიტუაციის გადარჩენი გზა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ქვეყანა ვეღარ გაუძლებს დაკეტებს და შეზღუდვებს. ვაქცინირებული ადამიანის გარდაცვლილება პრაქტიკულად არ დაფიქსირებულა. თუ რაღაც რამდენიმე ერთ-ორ შემთხვევას თუ არ ჩავთვლით სოფლიოში, ზოგადად ასე ტენდენცია არის და შესაბამისად ვაქცინა გვიცავს და ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა მოუწოდოთ ყველას, რომ ჩავიტაროთ დროულად ვაქცინაცია. საქართველოს რეგიონებში ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ხაშურის მუნიციპალიტეტში ამ დროისთვის 3000-ზე მეტი ადამიანია აცრილი, აქედან ორჯერადად 1095 მოქალაქე. რეგიონში დღეს რეგისტრირებულ მოქალაქეებთან ერთად მერიის, საკრებულოს, მუნიციპალური სამსახურის თანამშრომლები და პედაგოგები აიცრნენ. იმუნიზაციის პროცესი AstraZeneca-ს, სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინით მიმდინარეობს. ავიცერი COVID-ზე, ჩავიტარე მეორე ათრა. სპეციალობით გახლავა ვეტერინარი და ვიცი ათრის ფას. სავალდებულო სუყოლა ადგილს და ჩაიტარო. აქტიურობა გამომდინარე ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან საკმაოდ მაღალია. მუშაობ სრული დაკვირთვით. რაც შეეხება უშუალოდ ათრის პროცესს, მოსახლეობა ეკიდება გაგებით. იმუნიზაციის პროცესი მიმდინარეობს დაცული ტერიტორიების სააგენტოშიც. იმერეთისა და სამეგრელოს რეინჯერები და ტექნიკური პერსონალი სინოფარმით აიცრნენ. გამომდინარე იქიდან, რომ მათ უშუალოდ შეხება
ტურისტებთან და ჩვენს ობიექტზე მოსულ ვიზიტორებთან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათი ვაქცინაცია. ჩინესული გადაწყვეტილება მიიღო მონაწილეობა ვაქცინაციაში, კონკრეტ ტურისტებთან ურთიერთობა, კონტაქტი. საქართველოში ამ დროისთვის სხვადასხვა დასახელების 2 მილიონზე მეტი ვაქცინა. ამ ეტაპზე სულ 506000-ზე მეტი ადამიანია აცრილი. ჯანდაცვის სამინისტრო მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან რეკომენდაციები, თავი მოარიდონ ხალხმრავალ შეკრებებს და ატარონ პირბადე. უწყების ინფორმაციით ამ დროისთვის ნიღაბს მოსახლეობის მხოლოდ 50% იყენებს, რაც რთული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის ფონზე მკვეთრად დაბალი მაჩვენებელია. Თვალის სუბსიდირებას მთავრობა წელსაც უზრუნველყოფს. გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა პოსტპანდემიური ვითარების გათვალისწინებით წარადგინა. ბიუჯეტიდან ფერმერების დასახმარებლად 100 მილიონი ლარია გამოყოფილი. თვალის მოახლოებასთან ერთად მევენახეები შიშობდნენ, რომ თეთრი ყურძნის უხვი მოსავლის გამო ღვინის მწარმოებელი კომპანიების მხრიდან გარკვეულ ჯიშებზე მოთხოვნა არ იქნებოდა. თუმცა პანდემიისგან შექმნილი ვითარების ფონზე მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და გარკვეული ტიპის ყურძნის ფასის სუბსიდირებას მოახდენს. ჩვენ არ ვიცოდით აქამდე თუ სუბსიდია იქნებოდა. სულ ყველა გვეუბნებოდა რომ არ იქნება, მაგრამ დღეისათვის გავიგეთ რომ ყურძნის ფასი იქნება 90 თეთრი და ეს ჩვენთვის არის მაინც დიდი შეღავათ. ჩარშან იყო მაგალითად კილოგრამი ყურძნის ფასი 80 თეთრი. დღეს გავიგე რომ 90 თეთრი იქნება მინიმალური. ძალიან დიდი შრომა და წვალებაა ჩადებული და გწნობთ თავრობისგან უკვე გვერდში დგომას, რაც მნიშვნელოვანია. Субсидиас მიიღებს ღვინის მხოლოდ ის კომპანია, რომელიც ქაწითელსა და კახური მწვანეს ჯიშის ყურძნების ჩამბარებელს 1 კილოგრამზე მინიმუმ 90 თეთრს გადაუხდის. სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდია ორივე სახეობის ყურძენზე კილოგრამზე 35 თეთრი იქნება. ინდუსტრიის მასშტაბები მნიშვნელოვნად შეცვლილია და ზუსტად იმისთვის, რომ ის დინამიკა, რომელიც გვაქვს დადებით დინამიკა და ის გეგმები, რომელიც გვაქვს აღგულისხმობს თითქმის გასამაგებას საექსპორტო შემოსავლების, საჭიროებს იმას, რომ ჩვენ გარკვეულ სიტუაციებში გარკვეული ინტერვენციები გავაკეთოთ, ისე როგორც გასულ წელს ან მიმდინარე წელს, იმისთვის, რომ გარკვეული დისბალანსი მოთხოვნას და მიწოდებას შორის დააბალანსოთ, სექტორის განვითარებას კიდევ ერთხელ ხელი შეუწყოთ. კრიზისის პირობებში მევენახეების დასახმარებლად მიღებული გადაწყვეტილების შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ სახელმწიფოში გატარებული სწორი პოლიტიკის შედეგად ბოლო 8 წელიწადში 600000 ჰექტარზე მეტი ახალი ვენახი გაშენდა და 2012 წლიდან დღემდე 311-მა ღვინის კომპანიამ დაიწყო ბაზარზე ოპერირება. წელს ქვეყანაში ჭარბი ყურძნის მოსავალს ველოდებით, დაახლოებით 300000 ტონას ველოდებით წელს. და ღვინის კომპანიებს ჩვენ ინფორმაციით აშკარა არის, რომ თეთრ ყურძენზე მოთხოვნა დაიკლებს მათი მხრიდან, იმიტომ რომ ჭარბი მოსავალი აქვს წინა წლებშიც ჰქონდათ. ამიტომ შეიძლება გაუჭირდეთ დაბინავება, რეალიზაცია და სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით და რა თქმა უნდა ჩვენ მოსახლეობის მდგომარეობის გათვალისწინებით პოსტპანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წელსაც ჩვენ მოვახდინოთ რთული სუბსიდირება. ღვინის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლები მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას მნიშვნელოვან თანადგომად აფასებენ და ყურძნის ხარისხიდან გამომდინარე ვარაუდობენ, რომ შესაძლოა მეტი თანხაც გადაიხადონ. მოგეხსენებათ, რომ ეს პოსტ-კოვიდ სიტუაცია საკმაოდ შეეხო ყველა ღვინის სექტორს და ყველა კომპანიას და ეს სახელმწიფო მხრიდან არის ძალიან კარგი გვერდში დგომა. ეს ანიშნავს იმას 90 თეთრი ღირება, ეს ნიშნავს იმას ღირება 90 თეთრი მეტი ყურძნი. მე პირადად ხახამ დადგენილია 0.90 თეთრი 1 კილოგრამ ყურძენზე მინიმუმ უნდა სადღაც 1.20-1.30 უნდა გადავიხადოთ ჩვენ 1 კილოგრამში. წელს საქართველოში ჯამში 300000 ტონა ყურძნის გადამუშავებას ვარაუდობენ. სუბსიდიისთვის სახელმწიფოს მხრიდან ბიუჯეტში 100 მილიონი ლარია გამოყოფილი. რთველის პერიოდში ყურძნის რეალიზაციისა და ჩაბარების მიზნით ვენახების ელექტრონული პასპორტიზაცია მიმდინარეობდა. იმ ფერმერებმა, რომლებმაც დროულად ვერ მოასწრეს ელექტრონულ ბაზაში დარეგისტრირება, ამის შესაძლებლობა რთველის პროცესშიც ექნებათ. პრემიერ-მინისტრის წამლების გაზრდილი ფასით დაინტერესდა ირაკლი ღარიბაშვილი კონკურენციის აგენტოსაგან მონიტორინგის შუალედურ ანგარიშს უახლოეს დღეებში ელის. ჯანდაცვის სამინისტრომ კი საკითხის შესწავლა მისივე დავალებით უკვე დაიწყო. არ არის გამორიცხული საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდეს საკითხი, რომელიც მოსახლეობის დიდი ნაწილისათვის არის მტკივნეული. კიდე გარიშვილი მომსაფლული. აპელაცია არ ამყოფს, მარტო წამლებზეც კი არ ამყოფს. ქრონიკის მიერ გამოკითხული რესპონდენტები და ნოთარ გიგაური ერთ-ერთია, რომელიც მედიკამენტების გაზრდილ ფასებზე საუბრობს. ამბობს, რომ წამლები, რომლებიც მისი ჯანმრთელობისთვის აუცილებელია, დღითი დღე ზვირდება. სვავ გულზე კონკორი, 3 წლის წინ ღიზდა 40 თეთრი ერთიაბი, ახლა 86 თეთრი გახდა ერთიაბი. რამდენი დაემატა?
100%-ზე მეტი. ყველა აფთიაქში 100-ა, ხო? ესე იგი ესენი არიან ეთყობა შეთანხმებულად მოქმედებენ. დოლარი დაიწევს, ფასი ისევ იგივე რჩება. ასე რომ ყველა ვარიანტში მომხმარებელი ზარალდება ამით. დაახლოებით 1-50%-ი რო დააკლდეს ყველანაირ წამალს, განსაკუთრებით წნევიანებისთვის, თლად უკეთესი იქნება. კერძო კომპანიების მიერ დაწესებულ ფასებზე დღეს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე ისაუბრა. აღნიშნა, რომ ზოგიერთ მედიკამენტზე ფასნამატი 300% შეადგენს, რაც მოსახლეობის სოციალურ მდგომარეობას ამძიმებს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მას შემდეგ, რაც კონკურენციის სააგენტო წამლების ფასის მონიტორინგის შუალედურ ანგარიშს წარადგენს, მთავრობა ახალ სამოქმედო გეგმას დასახავს. არსებობს ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომ ზოგიერთ წამალზე 300-400%-იანი ფასნამატი არის დადებული კომპანიების ხრიდან, რაც აბსოლუტურად მიუღებელია. მე მქონდა უკვე არაერთ საუბარი კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელთან, რომელიც მუშაობს აღნიშნულ ანგარიშზე, მონიტორინგის შუალედურ ანგარიშს წარმოგვიდგენს უახლოეს რამდენიმე დღეში. მე ასევე ჯანსუ მინისტრს მინდა დავავალო, რომ მასთან მჭიდრო კოორდინაციაში იყოს და დროს არსებული ვითარების ანალიზი და შემდეგ რეალურად გამოსავლის გზები დავსახოთ. კონკურენციის ეროვნული სააგენტო მედიკამენტების ფასებზე მონიტორინგს 2019 წლიდან ახორციელებს. ირაკლი ლექვინაძის თქმით, მედიკამენტების ფას საბაზრო ფაქტორები არეგულირებს იმ შემთხვევაში, თუ სააგენტო არასაბაზრო ფაქტორებს დაადგენს. კვლევაში ასახავს და მთავრობას შესაბამის რეკომენდაციებს წარუდგენს. უწყებაში არ გამორიცხავენ, რომ ფასების დასარეგულირებლად საკანონმდებლო ორგანოს მიმართონ. ჩვენი ინტერესი საგანი სწორედ არის ის, რომ არასაბაზრო ფაქტორების გამოვლენა მოხდეს და მისი შეფასება ჩვენი კანონმდებლობის გადასახედიდან. გვექნება კონკრეტული რეკომენდაციები წარდგენილი სხვადასხვა უწყებების თუ კომპანიების მიმართულებით, რომელიც ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ ბაზარი გახდეს კიდევ უფრო მეტად გახსნილი. მექანიზმები, რამაც შეიძლება ჩვენ მოგცეს მედიკამენტებთან ხელმისაწვდომის გაუმჯობესების საშუალება, რეგულირდება ბევრ ქვეყანაში საკანონმდებლო დონეზე. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას დაწყებული აქვს მუშაობა ჯანდაცვის კომიტეტთან ამ მიმართულებით. ამას კიდევ დაჭირდება ღია გახსნილი კონსულტაციები მთელ რიგ დაინტერესებულ მხარეებთან. გარკვეული დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ საბოლოო სახით ჩამოყალიბდება რა მიმართულებას ვირჩევთ. მედიკამენტების ფასებზე რამდენიმე წლიანი მონიტორინგის შემდეგ გახდება ცნობილი, არის თუ არა წამლის ფასი ხელოვნურად გაზრდილი. კონკურენციის სააგენტო არ გამორიცხავს, რომ ფასების დასარეგულირებლად საკანონმდებლო ცვლილებაც გახდეს საჭირო. დღეს სხვა თემებით შევხვდებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას საათზე. ხანძრის სრულად ლოკალიზება ჩაქრობას უკვე მეექვსე დღეა ვერ ახერხებენ თურქეთში. სხვადასხვა ქვეყანა მათ დასახმარებლად სპეციალური ტექნიკა და მაშველებიც გაგზავნა. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით დაუდგენელია, თუმცა ადგილობრივი მედია აქტიურად განიხილავს განზრახ ცეცხლის გაჩენის ვერსიას. სტიქიის პირისპირ არიან იტალიის და საბერძნეთის რამდენიმე რეგიონშიც. რვა გარდაცვლილი, ასობით დაშავებული, ცეცხლის რკალში მოქცეული და სასიკვდილოდ განწირული ცხოველები და გადამწვარი საკურორტო ზონები. თურქეთი ამ დრომდე ებრძვის სტიქიას. სააგენტო ანადოლუს თანახმად მეხანძრე მაშველებმა ქვეყნის მასშტაბით 129 ხანძრის კერიდან ჯერჯერობით მხოლოდ 122-ის გაკონტროლება მოახერხეს. ცეცხლს ამ დრომდე ვერ აქრობენ ანტალიასა და მუღლას პროვინციებში. ჯერ ისევ არ დასრულებულა ტურისტებისა და ადგილობრივების ევაკუაცია ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთ სანაპიროებიდან. ბოდრუმში სრულიად გაიყვანეს დამსვენებლები რამდენიმე ხუთვარსკვლავიანი სასტუმროდან. პანიკაში ვარ, გამზადებული მაქვს ჩანთა წამლებით, ნიღბებით, თვალისწვეთებითა და სასმელი წყლით. ირგვლივ ყველაფერი გადამწვარია. როგორც კი ცეცხლი მოუახლოვდა, სოფელს ქარი ამოვარდა და 15 წუთში დაგვეწვა ყველაფერი. მაშველებს საქმეს ურთულებს ძლიერი ქარი და ჰაერის მაღალი ტემპერატურაც. იმ შემთხვევაში, თუ ხანძრის განზრახ გაჩენის ვერსია დადასტურდება, რისი კადრებით სააგენტო ანადოლუმ გაავრცელა, პრეზიდენტი ერდოღანი დამნაშავეთა უმკაცრესად დასჯით იმუქრება. პრეზიდენტი, რომელმაც მანავგათის დასახლება სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა, დაზარალებულებს 50 მილიონი თურქული ლირის ოდენობით დახმარებას დაპირდა. მანამდე კი პირველადი დახმარების სახით ავტობუსიდან მათ შავი ჩაის პაკეტები გადაუღარა, რამაც მოქალაქეების გულისწყრომა გამოიწვია. გულის ამოგლეჯვას გეფიცებით არ შეგარჩენთ. თუ კი კავშირი დადასტურდება, რისი მინიშნებაც უკვე გვაქვს, ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭირო იქნება.
Turkets solidaroba Evropis, Aziisa da akhlo aghmosavletis kveqneba gamouchades. Samzimris tserilebtan ertat Turkechi mekhanzre masholebis brigadebi da spetstekhnikats gaigzavna. Aviatsiit dakhmareba dauqovnevlis shestavaza Turkets Eurokavshirma, Azerbaijanma, Iranma, Rusetma da Ukrainam. Ხანძარს ებრძვიან იტალიაშიც, სტიქია ძირითადად სიცილია დააზარალა, სადაც მეხანძრეებს 15 კერის ჩაქრობაში ხელი ძლიერმა ქარმა შეუშალა. სანაპირო ზოლი გადაიწვა საპორტო ქალაქ კატანიაში, საჭირო გახდა მოსახლეობის ევაკუაცია. Სახლები და სახნავ სათესი მინდვრები გადაიწვა საბერძნეთშიც. Რამდენიმე დასახლებული პუნქტიდან მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო, როცა ხანძარმა ფაქტობრივად ორად გაყო ათენი-პატრასის დამაკავშირებელი მაგისტრალი. 15 ადამიანი სასუნთქი გზების დაზიანების დიაგნოზით საავადმყოფოშია გადაყვანილი. Ქართული ოცნება აი არა ის პოლიტიკური რეიტინგის სათავეშია, თუმცა მმართველი გუნდი აცხადებს, რომ ეს მონაცემები მათში და პარტიურ კვლევასთან შედარებით საკმაოდ დიდ ცდომილებას აჩვენებს, რაც უნდობლობას ამყარებს. ორგანიზაცია პერსონათა რეიტინგსაც აქვეყნებს. კვლევა ეხება ასევე პანდემიას და მედია გარემოს. ტელეკომპანია იმედი ისევ ყველაზე სანდომაუწყებელია. არ ვიცნობ ამ გამოკითხვის შედეგებს, კვლევის მეთოდოლოგიას, რაოდენობას, რამდენი ადამიანი გამოიკითხეს, სად გამოიკითხეს. ეს პროცენტები ჩემთვის არ არის დამაჯერებელი, იქიდან გამომდინარე, რომ თუ დავაჯამებთ ახლა ამას, რაც მითხარით, გამოდის 59% და მოსახლეობის დანარჩენი 51%, რომელ პარტიებს აძლევს, მაშინ ხმას გაუგებარია. ეგრეთ წოდებული ალოკაციით არის გასაშლელი კიდევ, რომ და ეს შესაბამისად ეს ციფრები გაიზრდება. რამდენადაც არ უნდა ვენდობოდეთ აირაის, როგორც ორგანიზაციას, რომელიც ჩვენი პარტნიორია და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩვენი ქვეყნის და ზოგადად ჩვენ საქმიანობაში და განვითარებაში, იმდენად არ ვენდობით იმ ორგანიზაციას, რომელიც მათი დაკვეთით ატარებს საველე სამუშაოებს. აღნიშნული ორგანიზაცია უხეშად მიკერძოებულია და ამის დამადასტურებელი არის ის ფაქტი, რომ მათი წინა საარჩევნო კვლევები შემდეგში უკვე არჩევნების შემდგომ პერიოდში დადასტურებულა კონკრეტული შედეგებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში 20-25% განსხვავებას გვაძლევს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად არ იმსახურებს ნდობას ციფრები, რომელიც გამოქვეყნდა. ინფრასტრუქტურული, სოციალური და ასევე კულტურული პროექტები ხაშურსა და ქარელში მთავარი გამოწვევებია. ამ მუნიციპალიტეტებში მოქალაქეების საჭიროებებზე ზაალ დუგლაძე ზრუნავს. მნიშვნელოვანი, მიმდინარე და უკვე განხორციელებული პროექტები. ერთი დღე მაჟორიტარ დეპუტატთან ანა შეპკინას სიუჟეტში. აი ამ ტერიტორიაზე აშენდება წყლის რეზერვუარები, სადაც იქნება წყლის საკმარისი მარაგი. სასმელი წყალი გრაფიკით ხაშურელების ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. უკვე ათეულობით წლებია მოქალაქეებს წყლის მომარაგება ძირითადად ჭებიდან უწევთ, რადგან სასმელი წყალი ხაშურს რამდენიმე დღეში ერთხელ მცირე დროით, გვალვის დროს კი თითქმის საერთოდ არ მიეწოდება. თუმცა მაჟორიტარი დეპუტატი გვიყვება, რომ ხაშურელებისთვის ეს რეალობა მალე უკეთესობისკენ შეიცვლება. მუნიციპალიტეტში 65 მილიონი ევროს ღირებულების მასშტაბური პროექტები მიმდინარეობს, რომლებიც წყალმომარაგების ქსელებისა და წყალარინების სისტემების რეაბილიტაციას ითვალისწინებს. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელსაც მოქალაქეებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, 2026 წელს დასრულდება. ძალიან მასშტაბური პროექტი ხორციელდება ხაშურის მუნიციპალიტეტში, კერძოდ ქალაქ ხაშურში. პრაქტიკულად 54000 მოსახლეზე მეტი დაკმაყოფილებული იქნება წყლის უწყვეტი მომარაგებით. 186 კილომეტრიანი და წყლის დაქსელვის ქსელი აშენდება და სადღაც 40 კილომეტრზე მეტი წყალანირების რეაბილიტაცია გაკეთდება. ეს კი ხაშურის კულტურული ცენტრია, საუკუნოვანი ისტორიის მქონე შენობას, რომელიც წლების განმავლობაში რეგიონის კულტურული ცხოვრების კერა იყო. 70-იანი წლების შემდეგ სრული რეაბილიტაცია პირველად უტარდება. 900,000 ლარის ღირებულების პროექტი ზაფხულის ბოლოს დასრულდება და ხაშურს მალე თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი თეატრი, სცენა, საკონცერტო დარბაზი და სხვადასხვა სტუდია ექნება, რომელიც ასობით ახალგაზრდაზეა გათვლილი. პრაქტიკულად რეაბილიტაცია უტარდება მთლიანად შენობას. აღკეთდება სკამები, იცვლება კედლის ფერები, განათება იქნება თანამედროვე, სცენა იქნება თანამედროვე, გახმოვანება იქნება თანამედროვე და პრაქტიკულად ყველაფერი იქნება გაახლებული, რომელიც ისე აღორძინებს ხაშურის კულტურას და გაზის ახალ თაობას კულტურის დარგში. რამდენიმე თვეში ხაშურს განახლებული საფეხბურთო სტადიონიც ექნება. რეაბილიტაციის პროექტი უკვე დასკვნით ეტაპზეა. 2100 მეტ მაყურებელზე გათვლილი და შშმ პირებისთვის სრულად ადაპტირებული ივერიის საფეხბურთო სტადიონი რეკონსტრუქციის შემდეგ ყველა თანამედროვე სტანდარტს დააკმაყოფილებს.
ერთი წლის წინ სოფლიოს ბაგის დაფინანსებით მთლიანად რეაბილიტაცია დაიწყო ამ ხაშურის ივერიის სტადიონის, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხაშურის ახალგაზრდებისთვის და საერთო სპორტსმენებისთვის, ვინც სპორტს მიყვება და სპორტი უყვარს. და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრ ცნობილ სპორტსმენს გაზის ეს სტადიონი. ხაშურიდან ქარელის მუნიციპალიტეტში გადავინაცვლეთ. აქ საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტები აქტიურად მიმდინარეობს. უკვე დაიგო 80 კილომეტრამდე როგორც შიდა სასოფლო, ასევე სოფლების დამაკავშირებელი გზები, რა წინას არჩევნოთ მაჟორიტართან ადგილობრივების მთავარი თხოვნა იყო. პრაქტიკულად მთლიანად ქარელის მუნიციპალიტეტში, როგორც ქალაქში, ასევე სოფლებში მთლიანად დაიგო 80 კილომეტრი ასფალტის საფარი. როგორც ბეტონის, ასევე ასფალტის საფარი. სოფლებთან მისასვლელი გზა მთლიანად დამთავრდება, დარჩენილია ორი სოფელთან დამაკავშირებელი გზა, რომელიც დამთავრდება რამოდენიმე დღეში. გარდა ამისა, ქარელს მალე საცურაო აუზიც ექნება პროექტი, რომლის ღირებულებაც 5 მილიონ ლარს აღემატება, შემოდგომის ბოლოს დასრულდება. თანამედროვე სტანდარტების შესაბამის აუზთან ერთად მულტიფუნქციურ ცენტრში სატრენაჟორო დარბაზებიც განთავსდება. სწორედ ინფრასტრუქტურული პროექტები და დასაქმების პროგრამები ის მთავარი გამოწვევები, რომლებიც რეგიონში აქტუალური მომავალ წლებშიც იქნება. სოხიშვილები პრემიერისთვის ემზადებიან. ზაფხულის სეზონი 5 აგვისტოდან თაკარას ღია სცენაზე გრძელდება. პროექტ არტეფაქტებს, ტრანსფორმაციას და სრულად ახალ ქორეოგრაფიულ ნამუშევარს ქარაფშას ქართული ნაციონალური ბალეტი 12 აგვისტოს ჩათვლით წარმოგიდგენთ. მდგომარეობა ქარაფშაში რო იმყოფები, გეთიშებატვენი და თავისუფალი მოძრაობის საშუალება გეძლება, გეხსნება ასე ვთქვათ იმპროვიზაციის პლასტი. შას ნახვით განცდილ ემოციებს მხოლოდ ტაში ვერ გამოხატავს. ახალი ქორეოგრაფიული დადგმის მუსიკისა და მოძრაობის ენა იმდენად გაახლოებს მოცეკვავებთან, რომ თავადაც სოხიშველი ხდები. ჩანაფიქრით სწორედ ეს იყო. დაბრუნება მოძრაობის იმ საწყისებთან, საიდანაც ცეკვა როგორც თავისუფლება დაიბადა. საწყისებთან მივდივართ, გვინდა იმ საბაზო მოძრაობებიდან ამოვიღოთ ნამდვილი მართლა, რაც შეიძლება ითქვას პირველადი ფოლკლორი და აი ესე მიგნებით ვცდილობთ, რომ ქარაფშაში აი ეს ჩვენი რაღაცა მიმდინარეობასავით არის, მიმდინარეობა მოძრაობის ქართულ ელემენტებზე, როგორ შეიძლება თავისუფლად გავხსნათ სხეულის პლასტიკა და მივცეთ მეტი საშუალება იმპროვიზაციას. ქარაფშა რეპეტიციაზე ნაბიჯ-ნაბიჯ იძერწება და მუსიკალური ჟღერადობის რითმს ერწყმის. ასე ერთობლივად იქნება სრულყოფილი ცეკვა, რომელიც ცოცხალი პროცესის მონაწილედ გაქცევს. საშემსრულებლო პლასტიკის მთავარი ლეც თითოეული მოცეკვავე ინდივიდუალურად გამოხატავს. ასე ემზადებიან სოხიშულები მაყურებლისთვის ქარაფშას ახალი მიმდინარეობის გასაზიარებლად. სიმარტივეზეა ყველაფერი დაფუძნებული და ეხლა ამ პანდემიის დროს მგონია, რომ ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფლების განცდა. და ეს ცეკვა, როგორც ჩვენ ისე მაყურებელს, ამ განცდას აუცილებლად მოუტანს. მაგის შესაძლებლობას გვაძლევს ბატონი ილიკო და ქალბატონ ნინო, რომ ჩვენი მოგონილი ილეთები, ჩვენი შექმნილი კომპოზიციები, პატარ-პატარა ნიუანსები შევიტანოთ ამ ახალ ცეკვაში და მაყურებელიც ვასიამოვნოთ და ჩვენც ვისიამოვნოთ ჩვენი ნაცეკვეთი. ახალუხისა და ჩოხის თარგზე სპეციალურად ქარაფშას ქორეოგრაფიული დადგმისთვის შეიქმნა ახალი კოსტიუმები. ისეთივე თავისუფალი, ჰაეროვანი და მსუბუქი, როგორც თაკარას ღია სცენისთვის შექმნილი მესამე ცეკვა. იყვარ სხვადასხვა ფერის კოსტუმი, ერთფერი კოსტუმი არ გამიკეთები არასდროს ცეკვას, როცა ილიკო ქმნის, ყოველთვის მინიმუმ 3-4 სხვადასხვა ტონალობა შემომაქ. და რაღაც ეს ახალი ტონალობა, ჩემთვის ჯერ ამ ტონალობაში არაფერი არ გამიკეთებია და ამიტომ არ ვიცი, ვნახოთ, მე მგონი მთლიანობაში იქნება ძალიან საინტერესო. ქართული ცეკვის არტეფაქტებს, მათ ილიკო სოხიშვილისეულ ტრანსფორმაციასა და ნახევარსაათიან უწყვეტ ქარაფშას იმპროვიზაციას თაკარას ღია სცენა 5 აგვისტოდან დაეთმობა. ახლა სპორტი. საქართველოს ოლიმპიური დელეგაციის ნაწილი ტოკიოდან გვიან ღამით დაბრუნდა. განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ იყვნენ ქართველი ძიუდოისტები, რომელთაც ისტორიაში საუკეთესო შედეგი აჩვენეს და გამოსვლა 4 მედლით დაასრულეს. ოლიმპიურ ჩემპიონ ლაშა ბექაურსკი ხომაგებმა საოცარი დახვედრა მოუწყეს.
21 წლის ოლიმპიური ჩემპიონისთვის თბილისის აეროპორტში მყოფი კომაგების რაოდენობა სასიამოვნო მოულოდნელობა იყო. ლაშა ბექაურის გამოჩენას უდიდესი ოვაციები მოყვა. რის შემდეგაც ზაფხულის ოლიმპიური თამაშების რიგით 37 ქართველმა ჩემპიონმა ემოციები ვერ დამალა. არ ველოდი ესე ზღვა ხარ. ლაშა. არ ვიცი. არ ვიცი რა ვთქვა. ბედნიერი ადამიანი ვარ დღეს რომ ამდენი. ლაშა. ემოციის მიზეზი გავს. და საქართველოს გაუმართ! ჯოს! გაუმართ! ჯოს! გაუმართ! ჯოს! ბექაურმა ტოკიოში 5-დან 3 მეტოქე იპონით, 2 კი ვაზარით დაამარცხა. ოლიმპიადამდე მან ისრაელის მასტერსი და ევროპის ჩემპიონატი მოიგო და ზედიზედ 17 ბრძოლაა წაუგებელია. მიღწეული წარმატება ბექაურს თბილისის მერმა და კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილემ მიულოცა. ძალიან მაგარი სიხარულია, მეგობრებო. ჩვენი ოლიმპიელები დაბრუნდნენ საქართველოში და კიდევ ერთხელ მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო. ყველა იმ ადამიანს, ვისაც გაუხარდა. ყავს პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა ბექაური, რომელმაც უდიდესი სიხარული მოუტანა ქართულ გულშემატკივარს და სრულიად საქართველოს. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ბექაურზე ახალგაზრდა ოლიმპიური ჩემპიონი მხოლოდ ლაშა შავდათუაშვილია, რომელიც ამჯერად ვერცხლით დაკმაყოფილდა. თუმცა გორელი ძიუდოისტი საოცარი რეკორდის ავტორი გახდა და მედალი ზედიზედ 3 ოლიმპიურ თამაშებზე მოიპოვა. უზომოდ ბედნიერი ვარ. კლავ მოვიყო ოლიმპიურ თამაშებზე კიდევ მედალი, მაგრამ შეიძლებოდა რომ უკეთესი ინჯის ყოფილიყო გულის ყვეთამას ფინალურ შეხვედრაზე. ფინალში ფიქრობ მე არაფერი არ დამიკლია, ვიბრძოლე და წავაგე ბრძოლაში. ეს სპორტია და წაგებისგან დაზღვეული არავინ არ არის. ძალიან კარგი შედეგი იყო. მე ჩემი თავით ყოფილი ვარ. ფიქრობ რომ მეტი შეიძლება და უკროს მედლის აღებას შეიძლება და მაგრამ მაგ მომენტში და მაგ დღეს ალბათ ვერცხლის მედალს ვიმსახურებდი. ქართველი ძიუდოისტების ანგარიშზე ტოკიოში 4 ფინალია, რაც ისტორიაში საუკეთესო შედეგია. მათი მაქსიმუმი აქამდე ოლიმპიურ თამაშებზე 2 მედალი იყო. ისე იასპარეს ბიჭო, მაგრამ დასამატებელი არაფერი არ მაქვს. მე ბედნიერი ვარ და ამაყი ვარ, რომ ესეთი გუნდი არსებობს დღეს საქართველოში და ამას ქართული ძიუდო ქვია. ისტორიაში ნამდვილად ახალი ფურცელი ჩაიწერა. უზომოდ შეიძლება ითქვას, ჩვენ ამაყები ვართ და მინდა მადლობა გადავუხადოთ თითოეულ სპორტსმენს. საერთო გუნდურ ჩათვლაში 2020 წლის ოლიმპიადაზე საქართველოს ძიუდოის თანაკრებმა მეორე ადგილი დაიკავა და მხოლოდ იაპონიას ჩამორჩა. ახლა ქართული უცნობი თბილისში მაჟორიტარობის კანდიდატებს წარადგენს და ამ პრეზენტაციას გთავაზობთ. მოგესალმებით, მეგობრებო. პირველ რიგში მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი გარიბაშვილს. მივესალმები პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი კობახიძეს, პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კახაკუჭავას, პარლამენტის წევრებს, მთავრობის წევრებს, საკრებულოს წევრებს, დამსწრე საზოგადოებას მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მინდა განსაკუთრებით მივესალმო ჩვენი ქალაქის მოსახლეობას, თბილისელებს, რადგან სწორედ ისინი ქმნიან თბილისის რეალობას და მათზეა დამოკიდებული დედაქალაქის ხვალინდელი დღე. ყველა პროექტი, რაც ბოლო წლების განმავლობაში განმახორციელეთ, გაკეთდა თბილისელების დაკვეთით, მათი მხარდაჭერით, მათი გულშემატკივრობით. ასე იყო ყოველთვის ამ ქალაქზე შეყვარებულმა ადამიანებმა დაწერეს თბილისის დიდი ისტორია. გვაჩვენეს თანასწორობის, ტოლერანტობის, თანაცხოვრების, თბილისელობის მაგალითები და რა თქმა უნდა ასე იქნება მომავალშიც. დღეს ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანი დღეა, რადგან პოლიტიკური გაერთიანება, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო
საზოგადოებას წარუდგენს დედაქალაქის 10 რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ადამიანებს, რომლებსაც თბილისელების მხარდაჭერის შემთხვევაში ქალაქისა და აქ მცხოვრები თითეული ადამიანის წინაშე მომავალი 4 წლის განმავლობაში საპასუხისმგებლო მისია ექნებათ შესასრულებელი. 2017 წელს, როდესაც მე და ჩემი გუნდი თბილისის ხელისუფლებაში მოვედით, ჩვენი ქალაქი არაერთი გამოწვევის წინაშე იდგა. ჰქონდა უამრავი, ერთი შეხედვით გადაუჭრელი პრობლემა, რომელიც შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანდა. იქნებოდა ეს სოციალური, გარემოსდაცვითი, ეკოლოგიური, სატრანსპორტო, ურბანული, ინფრასტრუქტურული თუ არაერთი სხვა მიმართულებებით. კარგად მახსოვს ისიც, რომ მოსახლეობაში არსებობდა ნიჰილიზმი, იმასთან დაკავშირებით, რომ ათწლეულების განმავლობაში ეგრეთ წოდებული ბეტონის ჯუნგლებად ქცეული ქალაქის გაკეთილშობილება და უკეთესობისკენ შეცვლა რთული და წარმოუდგენელი იქნებოდა, მაგრამ დღეს ამაყივა, რომ ნელ-ნელა არა თუ თბილისის ქუჩებიდან, არამედ ჩვენი ცნობიერებიდანაც კი ქრება მთელი რიგი საკითხების აქტუალობა, რომელთა მოგვარებასაც თბილისელებს 4 წლის წინ შეგპირდით. დღეს თბილისი ბევრად უფრო მწვანე, ჯანსაღი, კომფორტული და მოწესრიგებული ქალაქია, სადაც აღმოფრილია უკანონო მშენებლობები. გვაქვს თანამედროვე მაღალი ხარისხის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც კიდე უფრო წესრიგდება და კიდე უფრო განვითარდება. და რა თქმა უნდა, სოციალური პროგრამები, რომელიც მორგებულია თბილისელების საჭიროებებზე. მიღწეული წარმატების კვალდაკვალ, რა თქმა უნდა, კარგად ხედავთ, რომ კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს დასაძლევი და ნუ რა ვის ექნება ილუზია, რომ ამ ხელა შრომის გაწევა მხოლოდ ერთ ან რამდენიმე ადამიანს შეუძლია. მასშტაბური და მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება, არსებული გეგმების რეალობად ქცევა და ქალაქისთვის მნიშვნელოვანი თითეული პოლიტიკის კუთხით წარმატებული გზის გაგრძელება შეუძლებელია კვალიფიციური ერთგული გუნდის გარეშე. ჭირდება ძლიერი გუნდი, ასევე გარდაულად ჭირდება მყარი უმრავლესობა საკრებულოში. ამის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ იმ მასშტაბური გეგმების განხორციელებას, რომელსაც პირდებით თბილისს და თბილისელებს. ამიტომ თითეული ამ ადამიანის როლი თბილისის განვითარებაში და თქვენი მხარდაჭერა წარმოდგენილი კანდიდატებისადმი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის მომავლისთვის. ჩვენი მიზნებისა და გეგმების განხორციელებისათვის აუცილებელია, რომ თქვენ გყავდეთ თქვენი ერთგული წარმომადგენელი ქალაქის საკრებულოში, ჩვენ კი კვალიფიციური თანაგუნდელი თბილისის ყველა რაიონში, რათა ერთიანი დაუღალავი შრომით საჯარო სიკეთე ქალაქის თითეულ უბანზე, ყველა ადამიანზე გადანაწილდეს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით სიამაყით წარმოგიდგენთ ადამიანებს, რომლებიც გასული 4 წლის განმავლობაში სხვადასხვა პოზიციიდან ჩემთან ერთად წერდნენ სიცოცხლით სავსე ქალაქის ისტორიას. მაშასე წარმოგიდგენთ თბილისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. მინდა პირველ რიგში წარმოგიდგინოთ ჩვენი გუნდის ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი, დედაქალაქის საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე გიორგი ტყემალაძე, რომელიც ჩვენი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება ვაკეში. გიორგის ზურგს უმაგრებს თბილისის საკრებულოში საქმიანობის 14 წლიანი გამოცდილება და ნამდვილად არ მეგულება ადამიანი, რომელიც ამ ინსტიტუტის მუშაობის სპეციფიკაში უკვეთ ერკვევა. მან ზუსტად იცის, რა გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი დედაქალაქი, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თბილისის მოსახლეობამ კიდევ უფრო მეტი სიკეთე მიიღოს. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ არა საკრებულოს მხარდაჭერა, რომ არ იყოს საკრებულოს ხარდაჭერა და პირადად მისი დიდი დამსახურება, დღეს ვერ ვიამაყებდით იმ შედეგებით, რომელსაც განვლილ 4 წელწადში მივახციეთ. ეთვი არ მეპარება, რომ გიორგი არჩევნებში დიდი უპირატესობით გაიმარჯვებს და კიდევ უფრო შემართებით განაგზობს საკუთარი ქალაქის მსახურებას. თაცმინდაზე ჩვენს გუნდს წარმოადგენს ზურა ბაბაშიძე. ზურგს უდიდესი პოლიტიკური გამოცდილება უმაგრებს. ის არის დედაქალაქის საკრებულოსა და პარლამენტის ყოფილი წევრი. დღემდე ყაზახეთის რესპუბლიკაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩად მუშაობდა. რაც მთავარია,
ზუსტად იცით საკუთარი რაიონისა და დედაქალაქის პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. დარწმუნებული ვარ, საკრებულოში ჩვენი გუნდისთვის ის უდიდესი შენაძენი იქნება და მომდევნო 4 წლის მანძილზე მნიშვნელოვან როლს ითამაშებს იმ გამოწვევების დაძლევაში, რომელიც ჩვენის ქალაქის წინაშე დგას. სამგორში ქართული ოცნების კანდიდატი კვლავ იქნება ჩვენი გუნდის გამოცდილი წევრი, მოქმედი დეპუტატი რევაზ სოხაძე. რეზი გასული 4 წლის მანძილზე აქტიურად იყო ჩართული საკრებულოს საქმიანობაში და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მან მთლიანად გაამწვანა და გააფერა და მისი სამაჟორიტარო ოლქი. მას უდიდესი წვლილი მიუძღვის სამგორის რაიონში და მთლიანად თბილისში განხორციელებულ ძალიან ბევრ პროექტში, რომლითაც ყველა ვამაყობ და მინდა წარმატებები უსურვო რეზის და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ. ისანში ჩვენი გუნდის წარმომადგენელი მოქმედი გამგებელი კახა ლაბუჩიძე იქნება. კახა საჯარო სამსახურში ადგილობრივი თვითმართველობის სხვადასხვა სტრუქტურაში მუშაობის, ასევე პოლიტიკური საქმიანობის უდიდესი გამოცდილება აქვს. 2017 წლიდან დღემდე შევიარაღებელი თვალითაც მარტივად ჩანს, რომ კონკრეტულად ისანში უამრავი საქმე გაკეთდა, რაშიც უდიდესი წვლილი სწორედ კახას მიუძღვის, რომელთა და დარწმუნებული ვარ აუცილებლად გაიმარჯვებს. გათმამაგებული ენერგიით ამჯერად უკვე საკრებულოდან განაგრძობს საკუთარი რაიონისა და დედაქალაქის სამსახურს. ხწანიში ჩვენი გუნდის დეპუტატობის კანდიდატი მოქმედი მაჟორიტარი ლევან ჯაფარიძე იქნება, რომელიც საკუთარ მოვალეობას გასული წლიდან ასრულებს. მანამდე ის იყო ქრონიკის რაიონის გამგებელი. ამ ადამიანმა უშუალოდ იცის საკუთარ რაიონში მცხოვრები ადამიანების შეხედულებების სხვადასხვა საკითხებზე და მათთან ერთად ცდილობს კიდევ უფრო განავითაროს საკუთარი უბანი. ლევანს ზურგს უმაგრებს საჯარო სამსახურსა და კერძო სექტორში საქმიანობის მრავალწლიანი წარმატებული გამოცდილება. დარწმუნებული ვარ, ქრონიკელებისთვის სწორედ ლევან ჯაფარიძე იქნება საუკეთესო მაჟორიტარი. ნაძალატევში ჩვენს გუნდს წარმოადგენს ამ შესანიშნავი რაიონის მოქმედი გამგებელი ირაკლი ხელაძე, რომელიც მართლაც გამორჩეული ახალგაზრდა კაცია. პირველივე დღიდან, რაც ირაკლი ნაძალადების გამგებელი გახდა, უდიდესი ენერგიით დაიწყო საკუთარი საქმიანობა. მართლაც მნიშვნელოვანი სამუშაო განხორციელდა და დამერწმუნეთ, დღეს მასზე უკეთ ვერავინ გეტყვით, რა უჭირთ და ულხინთ ნაძალადების მცხოვრებლებს, რა გაკეთდა და სამომავლოდ რა არის გასაკეთებელი. კიდევ უფრო მეტი განვითარებისთვის. დარწმუნებული ვარ, ის აუცილებლად გაიმარჯვებს და ახლა უკვე საკრებულოდან მოქალაქეებთან აქტიური კომუნიკაციის პირობებში განაგრძობს საკუთარ ქალაქსა და რაიონზე ზრუნვას. მოგეხსენებათ, გლდანი ჩვენი დედაქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამორჩეული რაიონია, სადაც უამრავი საქმე კეთდება, კიდევ უფრო მეტი სამომავლოდ გაკეთდება. ამ პირობებში ნამდვილად არ არის მარტივი აიღო ისეთი პასუხისმგებლობა, როგორიც დედაქალაქის საკრებულოში აქ მცხოვრები ადამიანების წარმომადგენლის სტატუსს ახლავს თან. მინდა წარმოგიდგინოთ კონსტანტინე ზარნაძის კანდიდატურა. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ კოტემ სულ მცირე დროში გლდანის გამგებლის მოადგილედ მუშაობის პერიოდში დაამტკიცა, რომ ნამდვილად შეუძლია ჩემი გლდანელების ღირსეული წარმომადგენელი იყოს. ის გლდანში დაბადებული და გაზრდილი ახალგაზრდა, რომელიც საჯარო სამსახურში საქმიანობს და თავისი რაიონის სამსახურების საკმაოდ კარგი გამოცდილება დაუგროვდა. კოტე გლდანელების მხარდაჭერით აუცილებლად გაიმარჯვებს და გაათმაგებული ენერგიით განაგრძობს საქმიანობას დედაქალაქის საკრებულოში. დიდუბეში ჩვენი კანდიდატი იქნება გივი ჩხარტიშვილი. ენერგიული, თანამედროვე ხედვების მქონე ახალგაზრდა, რომელიც ჩვენი გუნდის ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის გამორჩეული წევრია. მან საკუთარი შესაძლებლობები, საქმის კეთების უნარი, საკუთარი ქვეყნისა და ქალაქის სიყვარული ჩვენს გუნდში საქმიანობით უკვე დაამტკიცა. დარწმუნებული ვარ, ახლა უკვე სხვა ამპლუაში, კიდევ უფრო დიდი მოტივაციითა და ენერგიით
განაგზობს ჩემი თბილისელების დიდუბისა და ქალაქის საკეთილდღეოდ საქმიანობას. საბურთალოზე მაჟორიტარობის კანდიდატად მსურს წარმოგიდგინოთ ავთანდილ წინცაძე. ის თბილისის საკრებულოს მოქმედი მაჟორიტარი დეპუტატი, ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის მოადგილია, თუმცა ახლა მოუწევს იმ პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება, რომელსაც მთელი საბურთალოს მოსახლეობის კეთილდღეობასა და პრობლემების აღმოფხვრაზე ზრუნვა ჰქვია. ავტო მსოფლიო ჩემპიონია სამბოში. გასული 4 წლის მანძილზე კი დაამტკიცა, რომ აქვს საქმის ხარისხიანად კეთების უნარი. მან ნამდვილად დაამტკიცა, რომ შეუძლია იყოს წარმატებული ყველა იმ საქმეში, რომელსაც ხელს მოჰკიდებს. სწორედ ამიტომ ეჭვი არ მეპარება ავთოს მიერ საკუთარი რაიონის კიდევ უფრო განვითარებაში შეტანილი. უდიდესი წვლილით 4 წლის შემდეგ თითეული საბურთალოელი იამაყებს. ჩუღურეთის რაიონში ჩვენი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატი, ამ ულამაზესი რაიონის მოქმედი გამგებელი ზურაბ ჩიკვილაძე იქნება. დამერწმუნეთ, მეგობრებო და ამაში ჩუღურეთში მცხოვრები ადამიანების დამეთანხმებიან, რომ ზურა უდიდესი პროფესიონალი საკუთარ საქმეზე და უბანზე შეყვარებული სამაგალითო მოხელეა. მას ყოველთვის გულთან ახლოს მიაქვს ჩვენი მოქალაქეების პრობლემები. ძალას არიშურებს საკუთარი რაიონისა და ქალაქის საკეთილდღეოდ. ჩვენ სწორედ ამ კვალიფიციური, ენერგიული, დიდი გამოცდილების მქონე და ახალგაზრდა განათლებული ადამიანებით დაკომპლექტებული გუნდით აუცილებლად გავიმარჯვებთ და ერთად ჩვენი მოქალაქეების ჩართულობით ვიზრუნებთ იმ მიზნის განხორციელებაზე, რომელიც მეტ სიცოცხლეს შენზენს თბილისის ყველა უბანს. გარწმუნებთ, თითეული ჩვენგანი მთელი არსებითაა ჩართული იმ საქმეში, რასაც თბილისის უკეთესი ხვალინდელი დღე ჰქვია. ჩვენ გვაქვს მკაფიო და ნათელი მიზანი ქალაქის მასშტაბით თითეულ უბანში თითეულ ადამიანთან მივიდეს ყველა ის სიკეთე, რასაც ვქნით. ვქნით და მომავალში შევქნით თბილისისა და თბილისელებისათვის. ამ შრომატევად საქმეში განსაკუთრებულ როლს სწორედ მაჟორიტარი დეპუტატები ასრულებენ და მათი ფუნქცია მომდევნო 4 წლის განმავლობაში კიდევ უფრო საპასუხისმგებლო იქნება. დარწმუნებული ვარ, ჩემი თბილისელები მხარს დაუჭერენ ამ კეთილსინდისიერ, კვალიფიციურ და პროფესიონალ კანდიდატებს, სიკეთისა და კეთილდღეობის ელჩებს, რომლებიც ამ სიკეთეს თითეული თბილისელის ოჯახამდე მიიტანენ. ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ და რაც მთავარია, გავიმარჯვებთ უკეთესი თბილისისთვის. მეტი სიცოცხლე ყველა უბანში. მადლობთ. მოქმედმა მერმა თბილისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ქართულ ოცნებას უკვე დასახელებული ხავს მერობის კანდიდატები რეგიონებში, მათ შორის თბილისში თავად კახაკალაძე იბრძოლებს მართველი გუნდის სახელით კიდევ ერთი ვადით. ყველა ამბავს გაეცნობით ვებ-გვერდზე, იმედი ნიუზ, წელი, გემჩნევებით, ყველამდე.